მოგესალმებით სამები განათლების მინისტრ გიორგი ამილახვარს, რომელიც ლონდონიდან გვერთვება. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდი პირველ რიგში დღეს მე-12 კლასელებისთვის ბოლოზარია და აქედან დავიწყოთ საუბარი, რას თავაზობ საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა მათ იმისთვის, რომ სხვა თანატოლებთან კონკურენტ უნარიანები იყვნენ, როდესაც ისინი სწავლის გაგრძელების გზას უცხო ეჩი აირჩევენ და ასევე მათთვის როგორ იქნება სისტემის მიერ შესთავაზებული შესაძლებლობები, ვინ საქართველოში გააგრძელებს სწავლას. მოგესალმებით თეა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში თქვენ ისნებართვით მინდა 40,000-ზე მეტ ჩვენს მოსწავლეს, ვინც დღეს დაამთავრა სკოლა და აღნიშნა ბოლოზარი, მიულოცო თითოეულ მათგანს, მათ მშობლებს, გმირ მასწავლებლებს, ვინც წვლილი შეიტანა მათ აღზრდა და განათლებაში, უსურვო მათ ყოველივე კარგი და დღეს მათ დაასრულეს თავიანთი ცხოვრების ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი, თუმცა ახლა იწყება უფრო მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო, ეს არის მომავალი პროფესიის არჩევა, იქნება ეს უმაღლეს განათლებაში თუ პროფესიულ განათლებაში და რა თქმა უნდა შემდგომ უკვე სწავლის გაგრძელება და შესაბამისი ასე ვთქვათ უნარების და ცოდნის რეალიზება შემდგომი კარიერის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა ჩვენი სამინისტრო და უმაღლესი განათლების სისტემა, მათ შორის პროფესიული განათლების სისტემა, საითაც აირჩევენ ჩვენი მოსწავლეები და აბიტურიენტები ამ შემთხვევაში უკვე სწავლის გაგრძელებას, სრულად ზატყოფნაშია. პირველი რაც შეეხება ეროვნულ გამოცდებს და იგივე პროფესიულში ასე ვთქვათ მიზეღებს გამოცდებს, ამ კუთხით სრული ზატყოფნაა და ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე ყველა საგამოცდო ცენტრი იქნება სრულ ზატყოფნაში, რომ უხარვეზოდ შვიდ გარემოში ჩატარდეს თითოეული გამოცდა და ყველა აბიტურიენტს და მოსწავლეს მიეცე შესაძლებლობა თავიანთი ცოდნის გამოვლენის, რაც შეეხება უმაღლეს განათლებას. სწორედ ახლაც ვიმყოფები ლონდონში მსოფლიო განათლების ფორუმზე, სადაც ხდება სხვადასხვა გამოწვევების და იმ მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა, რომელიც დღეს უმაღლესი განათლების კუთხით მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში არსებობს და აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაცია, დისტანციური და ონლაინ განათლება, პროგრამების ჰარმონიზაცია, ერთობლივი და ორმაგი დიპლომების პროგრამების ჰარმონიზაცია და სწორედ ეს არის თია, რაზეც დღეს საქართველოს მთავრობა და კონკრეტულად სამინისტრო მუშაობს, რომ ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ სტუდენტებს შევთავაზოთ ზუსტად იგივე დონის განათლება, რომელიც შესაძლებელია დღეს ვთქვათ მიიღონ ლონდონში, ვაშინგტონში თუ ევროპის სხვა ნებისმიერ ქვეყანაში და ამ კუთხით შემიძლია თამამად გითხრათ, რომ კონკრეტული წარმატებები და მნიშვნელოვანი შედეგებიც გვაქვს, ვინაიდან დღეს უკვე დაახლოებით 30 პროგრამა გვაქვს უმაღლეს საგანმანათლებლო სივრცეში, სადაც ერთობლივი და ორმაგი დიპლომების პროგრამები ხორციელდება და რაც თავარია ამ პოლიტიკას აგრესიულად, ამ სიტყვის კარგი გაგებით უნებრივია, ვაგრძელებთ $4 მილიონი გრანტები დავარიგეთ უნივერსიტეტებისთვის, რომ მათ თავიანთ პარტნიორ ევროპულ თუ ამერიკულ უნივერსიტეტებთან ერთად შექმნან და განახორციელონ ერთობლივი და ორმაგი დიპლომების პროგრამები და სწორედ ისეთი განათლების ხარისხი და იგივე დიპლომები შევთავაზოთ ჩვენ სტუდენტებს თბილისში. რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები, მათ შორის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც დღეს მსოფლიო ფორუმის პირობებში და ფარგლებში ერთ-ერთი საკვანძო და მნიშვნელოვანი საკითხია, ასევე შეძლოთ დავაინტეგრიროთ როგორც სასკოლო განათლებაში, ასე ბუნებრივია, ისევე უმაღლეს განათლებაში და ამ მიზნით ჩვენ უკვე კონკრეტულ ნაბიჯების გადადგმას ვიწყებთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. რა თქმა უნდა, შეხვედრა მექნება შესაბამის კომპანიებთან, იქნება ეს Google-ის წარმომადგენლები თუ სხვადასხვა, ვინც დაგვეხმარებიან, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები განათლებაში, თანამედროვე პროგრამები შემოვიტანოთ, დავნერგოთ და ამ კუთხით ასევე მინდა ჩვენს უკვე ახალ სტუდენტებს უთხრა, რომ ვინც წელს გახდება სტუდენტი, ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ონლაინ და დისტანციური განათლების საკანონმდებლო რეფორმა, რომელიც ახლა პარლამენტშია და სულ ახლო მომავალში დაახლოებით ერთ თვეში უკვე დასრულდება კანონის ცვლილება, სადაც კიდევ უფრო მეტ მოქნილობას გავაჩენთ. მოკლედ რომ შევაჯამო ეს ნაწილი ჩვენს ასე ვთქვათ მოსწავლეებს, რომლებიც უკვე ალბათ ემზადებიან თავიანთი გამოცდებისთვის, რომ გახდნენ სტუდენტები,
მათ პრაქტიკულად დღეს უმაღლესი განათლების სისტემა პირველ რიგში სთავაზობს საგრანტო დაფინანსებას და ყველა წარმატებულ აბიტურიენტს სრულიად უფასოდ შეეძლება უმაღლეს განათლებაში სწავლა. ასევე შევახსენებ მათ, რომ ყველა წარჩინებული აბიტურიენტებისთვის ჩვენ გავაურმაგეთ სტიპენდიები შარშან და ეს რა თქმა უნდა მომდევნო წელს კვლავ გაგრძელდება და ნაცვლად 150 ლარისა დღეს უკვე 300 ლარია, მართალია სიმბოლურია, თუმცა გაურმაგდა ეს ციფრი და ასევე რაოდენობა 2500 აბიტურიენტის ნაცვლად, სტუდენტის ნაცვლად ბოდიში 5000 სტუდენტი მიიღებს უკვე ამ სტიპენდიას და ის შესაძლებლობები, რომლებიც მეახლა ჩამოთვალე და პრაქტიკულად ჩვენი უმაღლესი განათლება ჰარმონიზებული ხდება თანამედროვე განათლების სისტემასთან და ერთი მაჩვენებელი, რაც ასევე მინდა თქვა, რომელსაც ასევე ფორუმზე წარმოვადგენთ, არის რომ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ, თუმცა საკმაოდ სწრაფი ტემპებით საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა რეალურად უკვე ყალიბდება როგორც რეგიონალურ ჰაბად და მიზიდულობის ცენტრად. კი ბატონო, თქვენ ფორუმთან დაკავშირებით უკვე თითქმის ესე თავარი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. მე კიდევ ერთ კითხვას დავსვამ მაშინ ამ შემთხვევაში იმათ მისამართით, ვინც ეხლა იწყებს საერთოდ სასწავლო პროცესს, დღეს დაიწყო საყოველთაო რეგისტრაცია პირველ კლასელების. მოდით ახლა გვითხარეთ, რას დავაზობს განათლების სისტემა მათ განსაკუთრებით ზოგადი განათლების ახალი ეროვნული მიზნების პირობებში. დღეს დაიწყო უკვე რეგისტრაცია მომავალი პირველ კლასელებისთვის ჩვენს სკოლებში და უხარვეზოდ მიმდინარეობს ეს სისტემა. თქვენ ასევე იცით, რომ ჩვენ ძალიან კომპლექსური ღრმა ზოგადი განათლების რეფორმა დავიწყეთ შარშან, რომელსაც დროში გაწერილი, ასე ვთქვათ, თავის კონკრეტული გეგმა აქვს და ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვებით. აქ უამრავი ცვლილება გვაქვს ზოგადი განათლებაში. თქვენ იცით, რომ შეიცვალა ეგრეთ წოდებული ეროვნული სასწავლო გეგმა, მასწავლებლებს მიეცათ მეტი აკადემიური თავისუფლება, რომ თავისი ასე ვთქვათ ინტერესებით და მოსწავლის ინტერესებიდან გამომდინარე, ინდივიდუალური მოსწავლის ინტერესებიდან გამომდინარე დაგეგმონ სასწავლო პროცესი, სასწავლო კურიკულუმის შეფასების სისტემა. რაც შეეხება მხარდამჭერ ღონისძიებებს სამინისტროდან, ბუნებრივია ეს უწყვეტად გაგრძელდება, რათა ჩვენი მასწავლებლების კვალიფიკაცია იყოს ამაღლებული. ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელსაც ძალიან ახლო პერიოდში უკვე მთავრობაზე იქნა გადაწყვეტილება მიღებული და ჩვენი პარლამენტი დაამტკიცებს, ეს არის ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც 20 წელია არ განახლებულა. 2004 წელს იყო პირველად მიღებული და მას შემდეგ არ განახლებულა და პრაქტიკულად ჩამოყალიბდა ახალი საფუძვლები, თუ რაზე უნდა დაშენდეს ზოგადი განათლება და ეს ეფუძნება იგივე ეროვნულ პატრიოტულ სულისკვეთებას, ასე ვთქვათ, ოჯახის ინსტიტუტის განმტკიცებას, დემოკრატიულ ღირებულებებს, თავისუფალი კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანის ჩამოყალიბებას, მულტიკულტურული მრავალეთნიკურ ასე ვთქვათ გარემოში ადაპტირებას, რაშიც ჩვენ ვცხოვრობთ საქართველო, და სხვადასხვა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ღირებულებები, რომელიც აუცილებელია დღეს თანამედროვე ასე ვთქვათ ადამიანის ჩამოყალიბებისთვის და ამას მოერგება თავიდან ბოლომდე ყველა საგნის სტანდარტი და მათ შორის სახელმძღვანელოები და განახდება თითოეული სახელმძღვანელო, რომლის პროცესიც უკვე სამინისტროში დაწყებულია. ამიტომ ჩვენს მოსწავლეებს ბევრი სიახლე ელით შემდეგი წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა ის მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ახლა ხორციელდება, დაახლოებით 200-მდე სკოლის რეაბილიტაცია მშენებლობა აი ამ წუთასაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და არ მინდა ციფრი დავასახელო, მაგრამ ძალიან ბევრს ჩვენ მიმდინარე წლის სექტემბერში უკვე ბევრი მოსწავლე სრულიად ახალ განახლებულ სკოლებში შეხვდება. ამიტომ ეს არის ის პროცესი, რომელიც უცხოეთად გრძელდება და ჩვენს მოსწავლეებს უამრავ ზღავს კიდევ პირდებით. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. განათლების მინისტრი გიორგი ამილახვარი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.